Ახალციხე ადიგენის მაჟორიტარულ ოლქში ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატმა და ქალაქის ყოფილმა მერმა მედიაკავშირ ობიექტივის ეთერში წინასაარჩევნო გარემოზე საუბარი რეგიონული მედიის კრიტიკით დაიწყო. გიორგი კოპაძე მიიჩნევს, რომ მეცხრე არხი და სამხრეთის კარიბჭე დამოუკიდებელი მედია საშუალებები 2012 წლიდან ხელისუფლების ცვლილების შემდეგ გახდნენ. Მე ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ გადაცემებს ისინი როგორც ამზადებენ კრიტიკული თვალსაზრისით თქვათ რაღაცა მთავრობასთან და ამ თემებთან დაკავშირებით, ისინი ვერ შეძლებდნენ 9 წლის ამ წინა რეჟიმის დროს ამის გაკეთებას. ამაში ნამდვილად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ რაღაც შეხებები მქონდა თავის დროზე მეცხრე არხთან და ძალიან კარგად ვიცი როგორც მიდიოდა ეს პროცესები. თვითონ დამოკიდებულება ამ არხის, ამ მედია პორტალის არის განსაკუთრებით ნეგატიური. მე პრესაში ხედავ და მინდა დავინახო ის, რომ ის იყოს პოზიტივის მომტანი, არა იმ ნეგატივის, რომელიც ძალიან ბევრი მოდის სხვათაშორის სამხრეთის კარიბჭიდან. ეს არის ჩასაფრებულობის პოზიცია, ეს არის რაღაცა გაზვიადება ფაქტების და ასე შემდეგ. წინა საარჩევნო პერიოდია და მას არ აწყობს აქ ასეთი მედიის არსებობა და უბრალოდ ცდილობს მედიის მარგინალიზებას. ახალციხის ყოფილ მერსა და მაჟორიტარობის კანდიდატს ძლიერი და კრიტიკული რეგიონული მედია დიდ დისკომფორტს უქმნის. ასე აფასებენ გიორგი კოპაძის განცხადებას სამხრეთის კარიბჭეში. ნინო ნარიმანიშვილი მაჟორიტარ კანდიდატს იმ არგუმენტების დასახელებას თხოვს, სადაც ნათლად იქნება წარმოდგენილი, როგორ გაათავისუფლა მართველმა ძალამ რეგიონული მედია ზეწოლისგან. დაკურებულ მკითხველს მსმენელს დამაყურებას ნამდვილად არ გაუჭირდებოდა. მაშინდელ მუშაობაში ამ მედიების დაენახა მათი პოზიცია და ნეიტრალურობა. არაერთი მასალა ინახება სამხრეთის კარიბჭეს არქივში, ძალიან კრიტიკული ყოფილი ხელისუფლების მისამართით. გახსოვთ ალბათ მრავალსაათიანი დაკითხვები, დაპატიმრებები, ის რომ შტაბებს ვერ ხსნიდა ქართული ოცნება, ის რომ უჭირდა კოორდინატორების შერჩევა. ვინ წერდა და ვინ აშუქებდა ამას, ალბათ კარგად უნდა ახსოვდეს ბატონ გიორგის. უმას ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მიღწევად ჰგონია ის, რომ მედია გაათავისუფლა, მაშინ რატომ უქმნის დისკომფორტს ეს თავისუფალი მედია? გიორგი კოპაძის განცხადებას რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის დირექტორი გამოეხმაურა. აქ ძალიან ცუდი სტარტია, როგორც მაჟორიტარი კანდიდატის, მაჟორიტარობის კანდიდატის, როცა ადგილობრივ მედიას არგუმენტების ნაკლებობით ცდილობ, რომ გააკრიტიკო. მე ამას კრიტიკასაც ვერ დავარგმევ, აქ უფრო ჩანს გარკვეული წენა. სადაც ჩემთვის ბუნდოვანი წენა, იმიტომ რომ არის საუბარი იმაზე, რომ მეცხრე არხი იმ საზრის განმავლობაში თურმე ასეთი თავისუფალი და კრიტიკული ვერ იქნებოდა. ამიტომ მე პირადად სიამოვნებით მოვისმენდი უფრო მეტ არგუმენტს. თურმე აქვს პრეტენზია, შეუძლია არგუმენტირებულად მიმართოს ამ დიდ რეგულირების საშუალებებს და განიხილოს მაუწყებლებთან და მედია საშუალებებთან ერთად. იყოს რა არის ალბათ რაიმე ტიპის გადაცემა. გიორგი კოპაძის მიერ ეს რეგიონული მედიის საქმიანობის გაკრიტიკების პირველი შემთხვევა არ არის. ერთი წლის წინ ქალაქის მაშინდელი მერი აცხადებდა, რომ მეცხრე არხი ტენდენციური იყო და მასთან ურთიერთობას მხოლოდ იმ შემთხვევაში აპირებდა, თუ ტელეკომპანია მისი შემოთავაზებული პირობების მიხედვით იმოქმედებდა. მეცხრე არხს არაერთხელ მოუმზადებია მასალა, სადაც ნათლად ჩანდა, როგორ უჭირდა რეგიონულ მედიას ინფორმაციის მიღება თვითმართველობისგან. რატომ რაც ხდება ისე, რომ ხშირად არ ურთიერთობენ ჩვენთან ხელისუფლების წარმომადგენლები, გვიწევს არაერთხელ დარეკვა, არაერთ ადამიანთან შეთანხმება, ყველანი თითქოს გვამისამართებენ ერთმანეთთან, პრესამსახურთან. საბოლოო ჯამში გამოდის ისე, რომ დღის განმავლობაში შეიძლება გავიდეს ისე დღე, რომ კომენტარი ვერ მოვიპოვოთ. ტელეკომპანია მეცხრე არხში ამბობენ, რომ მათი ეთერით დაუბალანსებელი და მიკერძოებული მასალა არც 2012 წლამდე და არც მას შემდეგ გასულა. მედია საშუალება მაქსიმალურად ცდილობდა და ცდილობს სიუჟეტებსა თუ გადაცემებში ყველა მხარის პოზიციის დაფიქსირებას. ტელეკომპანია ყოველთვის თავაზობდა საეთერო დროს გიორგი კოპაძეს, როგორც ქალაქის მერობის, ისე დეპუტატობის კანდიდატობის პერიოდში. თუმცა აღსანიშნავია, რომ ბოლო 8 თვის განმავლობაში კოპაძე გადაცემაში მონაწილეობაზე მუდმივად უარს აცხადებს. მეცხრე არხი კიდევ ერთხელ გამოთქვამს ზატყოფნას, პირდაპირ ეთერი დაუთმოს ყველა მაჟორიტარ